გარედან ტერსუბსებს თვალებს, შიგნიდან კი მოყვარესო, სწორედ რომ თავად ლევან ფანტიაშვილის სასახლეზია ნათქვამი. ამიტომაც თავადი მუდამ გარეთ იყო, თავის ქრივ დასთან, თეკლესთან ერთად. და როგორც მის გვარს შეეფერებოდა, ფანტავდა და ანიავებდა, რაც ჯერ კიდევ შემორჩენოდა ამ ქვეყნად. ცოლი მას არ აწუხებდა და შვილი. ხანდახან ძმის სული კოტეც გამოჩნდებოდა მის თანამოინახეებში. მაგრამ თუ გვერდით ახალი ტურფაც ეყოლებოდა, იცოცხლე მაშინ გაილექსებოდა და ოქროპირობდა უცოლშვილო დარჩენილი ჭაღარა თავად. კეიფი რომ მოსწინდებოდათ, ცხენებს მოასხდებოდნენ. ირგვლივ ისეთი ზარზე იმიდათ ქარათხური ატყდებოდა, გეგონებოდათ ერეკლე მეფის ჯარი ბრუნდება ასპინძისოვიდან. როცა ფული შემოაკლდებოდა თავად ლევან ფანტიაშვილს, მაშინღა გაახსენდებოდა, რომ მამულის პატრონი იყო. დიდი სამბით ჩავიდოდა და დაივნიდა იქაურობას. ერთ-ორ სიბრძნესაც დააფრქვებდა. მერე მოურავს თავის ბატონობას გაახსენებდა და ისევ ორთაჭალისაკენ გამოუყვებოდა. ახლა წმინდა ნინოს სასწავლებელში შევიხედოთ. აქ გამოსაშვები საღამოაქვთ ჩვენი ფილმის მომავალ გმირ გოგონებს. რა მოხსენებაც ზედამხედველს მოემზადებინა, სტუმრებიც ისეთივე გულისყურით უსმენდნენ. ყველაზე მეტად კი ქალაქის თავი ვერ იკავებდა თავს. მაგრამ როგორც კი გოგონებმა ლექსების კითხვა დაიწყეს, დარბაზი უმალ გამოცოცხლდა. განსაკუთრებით ეს მამაკაცებს დაეტყოთ. რა სიზამთ, უყვართ ლექსები. დაი, ბოლოს სასწავლებლის მშვენება კეთოც გამოჩნდა. კოტემ, რომელიც აქამდე არ ხეინად იჯდა, თვალები ჭრიდა. მერე ვეღარ მოითმინა და მამიდა თეკლეს გადაუჩურჩულა. ვინ უნდა იყოს ეს მომხიბლელი არსებაო?
ცოტე მიხვდა, რომ მამიდამისი აქ ვერაფერს უშველი და უფრო ნაღდი მოკავშირე იყო საჭირო და გამოძებნა კიდეც. მართალია უკვე გამოსაშვები საღამოა, მაგრამ ჭეშმარიტი აღმზრდელის თვალს მაინც არაფერი უნდა გამოეყაროს. მოდიდგანვე ასე ყოფილა. ხარ შენთვის მშვიდად და უდარდელად. ის ჩვენი ცოდვით სავსე ამური კი იმ თავითვე რომ ჩაგვისაფრთება ხოლმე, მანამ არ მოისვენებს, სანამ ერთ ჩვენი ერთდღეს შიგულში არ ხტყორცნის ის არს და მშვიდობით მერე სული სიმშვიდე. ცხოვრების ჩარხი აღმა და აღმა დაიწყებს ტრიალს. ორთაჭალის ბაღში მნახე ვინავარო. ვიშეეძლო ისე ომახიანად ეთქვა თუ არა თავად ლევან ფანტიაშვილს, რომელსაც მუქთი კუბოს მოყვარული ამფსონები არა და არ ელეოდა. განგების ნება იყო თუ რა, კაცმა არ იცის, მაგრამ სადაც თავადი ფანტიაშვილი ქეიფობდა, მისი ძმაკაცი კინტოებიც უმალ იქ გაჩნდებოდნენ ხოლმე.
შეიფობდა თავადი ფანტიაშვილი. ერთგული მოახლე ტიმოთე ბიჭიკი ეტლში მოყალათებული ელოდებოდა და თავის თავს ჩეულებისამებრ მასპინძლობდა. ერთ ნახვად ღირდა კინტოების სადღეგრძელოების მოსმენა და ცეკვა თამაშის ხილვა. თავადიც ტკბებოდა და ნებივრობდა, მაგრამ ტიკით მოტანილ ღვინოს მაინც თავისი გაჰქონდა და ფანტიაშვილი რისი ფანტიაშვილი იყო, ბოლოს ვინმეს არ ახირებოდა და არ აერდაერია ყველაფერი. აი ახლაც მედუქნეს ეცა, რას ქვია ჩემს წინ ცხვირი და აცემინეო. არაფერი გაუვიდა საწყალ მედუქნეს, გაჯიქდა და გაცხარდა ჭინჭყლი თავადი და ის იყო შეუდგა ასე ვთქვა თავის ტრადიციულ საქმიანობას, რომ მისი ზნის გადამკიდე მედუქნეებმა ნაცად ხერხს მიმართეს.
ახლა კი დროა ქეთოს ოჯახსაც გავეცნოთ. დედა არ ყავდა, მაგრამ მამამისი მაკარი მთელს თბილისში განთქმული ვაჭარი გახდა. ოროტიენები კი იმასაც ამბობდნენ, მილიონერი არის. ის წალობით მაკარი არაფერს უჩიოდა. მხოლოდ იმას წუწუნებდა, ერთი იმ დღეს მომასწრო, რომ ეს ჩემი ბედოვლათი ძმის შვილები, საქო და სიკო, ყოველ დილი ჩემი გასაღვიძებლები არიყვნენ. მოახლე თებროლიას კი არავის გაღვიძება არ სჭირდებოდა. ისეთი მკვირცხლი და მარდი იყო, მზე სასწრებდა ამოსვლას. მაინც რა არ ეხერხებოდა. ისე დაატკრიელებდა ყველაფერს, უკეთეს ვერც ინატრებდა. მერე წნეთელ მემაწმეს შეეგებებოდა. ერთი სიტყვით, სიბრუტივი ტრიალებდა ჩვენი თებროლია და რასაც მიადგებოდა, შნოსა და ლაზაც მატებდა. ისეთი ცეცხლი და ხელმადლიანი იყო ის დალოცვილი, მაკარი უიმისოდ პირსაც არ დაიბანდა. მოკლედ მოახლე გოგო მყავსო, მაკარს უნდა დაეკვეხნა და ეგ არის. საქო და სიკო ბიძის დუქნისაკენ მიეშურებია. მაგრამ ეს ქალბატონი საით მიიჩქარის? აა, გასაგებია, გასაგები. ეს ხომ ცნობილი ქალაქელი მაჭანკალი ქაბატოა. თუმცა ხანუმასთან რას მოვა? ხანუმასთან მაჭანკლების პრეზიდენტს რომ ეძახიან. მაგრამ საოცარი ის იყო, რომ მაჭანკლებიდან ერთადერთი სწორედ ქაბატო არეპოვებოდა მას. ყოველ დილით ხანუმა ქედმაღლურად შეზახებდა. საით მიბრაკუნობ თულუხჩების მაჭანკალო. ქაბატო იხტიბარ სულაც არ იტეხდა და აქეთ შეუტატანებდა რა შეინჭკუ ისაქმია შეითან ბაზრის დალალო.
მერე კიდე ორიო და ისეთი ტყვილი სიტყვით შეამკობდნენ ერთმანეთს, ქოქოლასაც მიაყრიდნენ და თავთავიანთ გზას გაუყვებოდნენ. ერთი სული კი ჰქონდათ ამ სასიამოვნო კოლეგიური მასლათის გაგრძელებისა, მაგრამ რას იზამ, დილი სიფთაზე ეჩქარებოდათ. ეს კი რაღა უბედურებაა. კარნავალია თბილისის ქუჩებში თუ სამგლოვიარო პროცესიისათვის გაუმართავთ ეს ბალდახინი. როგორ გეკადრებათ? თავადი ლევან ფანტიაშვილი აგრძელებს სუხანდელ ქეიფს და ახლა გულმა გოლოვისკის პროსპექტისაკენ გამოუწია. მოგახსენოთ, რომ პოლიციელებთან ურთიერთობის ერთობ ორიგინალური მეთოდი ჰქონდა თავად ლევან ფანტიაშვილს. ლაყმობითა და ფიცი მტკიცი თავს არავის აბეზრებდა. პირდაპირ საქმეზე გადადიოდა. ზოგჯერ თუ ნაცნობ პოლიციელს მოკრავდა თვალს, წამით გონება გაუნათდებოდა, ერთს მაგრად ჩალოშნიდა და ამწით ღვინოსაც მიაძალებდა. თითქოს ყველაფერს აქვს დასასრული, მაგრამ თავადი ფანტიაშვილი სხვაკაცია. ამ ფართო ასპარეს ასე უბრალოდ როგორ შეიძლება? ახლა იმაზე გადაირია, რომ ვიღაცის ეტლმა გვერდით ისე ჩაუარა, ვითომცაქ არაფერიაო. ეს გააკლია თავად ფანტიაშვილს. მერე ის იყო ამ ჩინოვნიკისთვისაც ერთი მისებურად უნდა ჩაეფარებინა, რომ ღმერთო ჟანეტ, თვალი ღალატობს თუ მეხსიერება ჩვენს თავადს? მეხსიერება, რომელსაც სამარაჯამოდ შემორჩა პირველი შეხვედრა მომხიბლელ ამორძალთან. ჟანეტ, მაშეღი, ამბობდა თავადის თვალები, შენ სილამაზეს უმადლოდეს ეგ ვაჟბატონი. ახლა კი ვდუმვარ, მაპატიე უმორჩილასა. ამარეულობაში ვიღაცა ვიღაცას ფეხი დააბიჯა. წამით შეცბუნებული ხალხი აირია და აყაყანდა. ვერ გაიგებდი რა ხდებოდა, ვინ ვის ურტყამდა, ვინ საიდგარბოდა.
ყველაზე მეტი შიში სიკომჭამა. მაგრამ მაინც დაუძრავ მდევარს. საქო კი იქ მიაბრძანეს, სადაც ჯერ არს. Ditkhans arts ik dauqovnebiat. Pirdapir tsikheshi ukres tavi. ეს რა ხალხში მოხდიო, გაიფიქრა შეშინებულმა. და აღარ იცოდა რა ექნა. მაგრამ ვიღაცას ხომ უნდა მიკეთლებოდა, ვიღაცისათვის ხომ უნდა შეეჩივლა თავისი გულის დარდები. ძმა ძმისთვის და შავი დღისთვისო ფიქრობდა სიკო და ბიძასთან გარბოდა. კარგად ვერც კი გააგებინა რა მოხდა. ეს კი უთხრა, საქო ისე დაერია პოლიციელებს, სულ მუსრი გაავლო. ჰერზი არ დააყენ არც ერთი. კაცი კაცსა შემოსწყორცნა, პოლიციის დადგა გორი. მაგრამ ბოლოს მაინ ჩააყუდესო. მაკარმა ამ ლაპარაკიდან მხოლოდ ის გაიგო, რომ რაც უფრო მეტ დროს დაკარგავდა, მით უფრო ძვირი დაუჟდებოდა საქოს დახსნა. არადა პოლიციის უფროსმაც დაიჩემა, მაინც და მაინც აჩიო. მაკარი რისი ვაჭარი იყო არ შევაჭრებოდა, მაგრამ არაფერი გაუვიდა. საქმე, რით გამახარებო? კითხა მაკარმა ქაბატოს, რომელსაც ქეთოს გათხოვება ჰქონდა დავალებული. სასიძო გიშოვე რომა, აქაქანდა ქაბატო, თავადი ლევან ფანტიაშვილი, მაგრამ ზითები ეცოტავებაო. მაკარი უმალ დათანხდა 2000 თუმანზე. მერე საქოს გაანდო, კნიაზი ჩემი მოვალია და ვალს ზითებში უანგარიშებო. ერთი სიტყვით საქმე გაჩარხეს და გახარებული ქაბატო თავადისაკენ გაეშურა. მივიდა თუ არა, ყურები გამოუჭედა თავადსა და ქალბატონ თეკლეს. ერთი ქოთქოთი ატეხა. ისეთ ქალს შეკრთავ, ისეთ ქალს ხონდ ქარს შეშურდებაო. მერე საიდანღაც მზითევის ნუსხა დააძრო. აი ესაო, ისაო, იქ მამულებიო, აქ დუქნებიო, დროშკებიო, ეტლებიო, 2000 მანეთი ნაღდი ფულიო. თანაც ისეთი ტურფა არიო, ისეთი მშვენიერი, ისეთი ლამაზი თვალები აქვსო, ისეთი წამწამებიო, მოკლედ სულ ისეთსა და ასეთს გაიძახო და
თავადი და მისი და თეკლე ერთობ გაახარა ამ ამბავმა. ქეთომ კი გადაწყვიტა, რომ უკვე პრაქტიკული ნაბიჯის გადადგმა იყო საჭირო. შეატყო რომ ქეთო რაღაც უგულებოდიო. ვიღაც თავაც უნდა მიმათხოვონ, მაგრამ ირჩევნია უმალ თავი მოვიკლაო. ძლივ სამოილოღლოღა ქეთო. თავადი დიდის ამბით მიეგება ძმის წულს. მოესიყვარულა, მოიკითხა, სადა ხარ ყმაწვილამდე ხანს? სად დაიკარგეო? რჩევისა და დახმარებისათვის მოსულარ ვიზაჩემო. ქალს ვირთაო. გამოუტყდა კოტე ბიძას. ლევანს კიდეც გაუკვირდა და კიდეც გაუხარდა. ბარემ ერთად ვიქორწილოთ. მეც ვირთავ ქალს. ჩვენი მილიონერი რომ არის მაკარი, მისი ქალიშვილია და თანაც ამბობენ ცით მოწყვეტილი ვარსკვლავიაო. კოტეს გულზე შემოეყარა, მაგრამ სხვა რომ ვერაფერი მოიფიქრა, თავის ტკივილი მოიმიზაზა. კარგი ერთი თუ კაცი ხარ. ცოტა გავისეირნო და ყველაფერი გაგივლისო. დაანუგეშა ბიძამ. კოტე საგონებელში ჩავარდა.
სად იყო და სად არა ამ დროს ბედზე ხანუმაც გამოჩნდა. რაო, რა დაგემართა? რა პაჟარი გახჩენია? ქეთომ ხომ არ შემოგინთო? გაეხუმრა კოტეს. კოტეს კი რა ეხუმრებოდა, უკანასკნელი იმედივი ჩაებღა უჭა ხანუმას, ეგებ რამე მომიხერხო. ხანუმამ დაამშვიდა. ნუ გეშინიან, ქეთო ჩემი მრევლია და უჩემოდ ვერავინ გაათხოვებს. ხანუმა შენ კი არა, რომის პაპსაც დააქორწინებს. ოღონდ ჩემი ნიხრი არ დაგავიწყდეს. თავადი შვილებისაგან 4 თუმანს ვიღებ, აზნაურ ჩინოვნიკებისაგან 20 თუმანს, დაბიო ხალხისაგან კი 7 თუმანსო. შენ არ ხეინათ იყავი, დანარჩენი ჩემზე იყოსო. ლევანს უკვე აღარ ცეპიტნებებოდა ხანუმასთან შეხვედრა, რა კი ქაბატოსთან დაიჭირა საქმე. ხანუმას ამას რას გამოაპარებდით, მაგრამ ვითომცა ხარაფერიაო, ისე მიეგება თავას და მოახსენა, შენი საქმე გავჩარხე. ეს არის საპატარძლო და მოვდივარ. რის საპატარძლო, რა საპატარძლო, ვინ შეგეხვეწაო? შორს დაიჭირა ლევანმა. ხანუმას ყოველივე ეს ჯერ ვითომ ხუმრობა ეგონა. როგორ კნიას, ქარი ძლივს და ვითანხმე, ქორწილი დავნიშნე და ახლა ამბობ უარს? ეგ რა ხუმრობაო? მაგრამ როცა აქ ქაბატოსაც მოჰკრა თვალი, მაშინ კი მიხვდა ხანუმა, რომ ახლა მისი ჯერი დადგა. კარგა ხანს იწმინა ხანუმამ. მერე ცოტა შორიდან დაიწყო. ბოლოს კი ერთი მისებურად შეუტია და ძველმა მეგობრებმა ისევ გააბეს ჩვეული საამომასლად. უკეთეს რას მოისმენდა კაცი. ეს იყო იშვიათი შემთხვევა, როცა თავადი ლევან ფანტიაშვილი მხოლოდ დამშველებლის როლში გამოდიოდა. ქაბატომ წასვლა დააპირა, მაგრამ ხანუმა ასე როგორ შეელეოდა მეგობარს და თხოვა, მოდი ერთი ქაბატოჯან, ორიოდე ტკბილის სიტყვა კიდევ დამჩა შენთან სათქმელიო. კარი ისე შეუდგა საქორწილო მზადებას, ქალიშვილის თანხმობას არც დალოდებია. არიქნა და არისმინა ქეთოს ვედრება მაკარმა. სიტყვა მიმიცია თავად ლევან ფანტიაშვილისათვის და უნდა გაყვე ცოლადო.
საქომ და სიკომ გულწრფელად მიულოცეს ქეთოს მალე კნეინა გახდები და ღმერთმა გაბედნიეროს ახლა კი ჩქარა ჩაიცვის საცაა კნიაზი მოვაო მერე კოტეს რაღაც იჭვის თვალით შეხედეს და იკითხეს ეს კაცი ვინაო? ვინ არის და ფორტეპიანოზე უნდა დაუკრას და გაგვართოსო და ამშვიდეს? ბოლოს ქეთომ ვეღარ მოითმინა და სიკოს მიახალა თქვენს ბებერ კნიას მე არ გავყვები აი ჩემი საქმრო ეგ არისო ხანუმამ დროი ხელთა და წინასწარ საგულდაგულოდ შედგენილი ბარათი დააძრო. საქო და სიკო ახლა კი დარწმუნდნენ ქეთო არ ხუმრობსო და საგონებელსაც მიეცნენ ეს რა დღეში ჩაგვაგდო მართლა რომ თავი მოიწამლოს რაღა გვეშველებავ მაკარმა უპირველეს ყოვლისა ეს კაცი ვინაო იკითხა ყველა დაიბნა მაგრამ ბოლოს ისევ ხანუმა მოისაზრა ფორტეპიანოს დამკვრელიაო როგორც კი მაკარი გაისტურეს, ხანუმამ თავისი გეგმა გაამხილა. მაკარს ყალბი ქაღალდი მიუგზავნოთ, თითქოს გამომძიებელი იბარებს სასწრაფოდ. ქეთოს მაგიერ კნიას მე ვეჩვენები და როცა კულდამოძუებული გაიქცევა, ქეთოს და კოტეს ეკლესიაში ჯვარი დავწეროთ.
მოდიან, მოდიანო გაისმახმა და მთელი სახლი აფორიაქდა. პირველი სტუმრების გამოჩნდნენ. მეორე ოთახში კი ხანუმას კაზმავდნენ საპატარძლოდ. მობრძანდა მთელი თავისი ნათესაობი და მეგობარ ამხანაგები. სტუმრები ჯეროვანი პატივისცემით მიიღეს და სწორედ ამ პატივისცემის ნიშნად მოხუცი პაპაც კი გამოიყვანეს და ძვირფას სტუმრებთან დასვეს. ლოს მოლოდინში მაკარი გაესაუბრა სასიძოს და მისიარებს. საქო სიამაყით მიუთითებდა პაპას: ნახე, ნახე, ეგ არის ჩვენი სიძეო. მერე როცა საპატარძლოს გამოსვლა გაჭიანურდა, მაკარმა თხოვა სტუმრებს: ნუ მოიწყეთ, იმხიარულეთ, იცეკვეთ და იმღერეთო. და მაკარის გატყუების დროც ყველაფერი ხანუმას გეგმის მიხედვით ხდებოდა. მაკარს ისეთი ქაღალდი შეაჩეჩეს ხელში, ქვას გააპობდა. რაღა ეხორწილებოდა, როცა მთელი მისი ამლა დიდება,
ამერთ ფარატინა ფურცელს შეიძლებოდა წყალში გადაეყარა. ამ ადვოკატის გაყვანაც იყო საჭირო, თორემ ხანუმა შეიცნობდა კეთოს როლში და ყველაფერი გამომჟღავნდებოდა. ეს საქმე სიკოს დაევალა, რომელმაც იგი როგორღაც სხვენზე გაიტყუა და მერე საიმედოდაც ჩაკეტა. ეს გამოჩენა ცხადია ყოველთვის იწვევს ბუნებრივ ინტერესს, მაგრამ ამ ინტერესმა ახლა ყოველგვარ მოლოდინს გადააჭარბა. განსაკუთრებით გაოცებული კი თვით სასიძო გახლდათ. იცმინა, იცმინა, სასიზომ და ბოლოს ვეღარ მოიცმინა.
მასხარადაც მიგდებ თქვენ მამას აღლებო და საქოსეცა. თქვენ დაგაპატიმრებ, წამოეჭიმე პოლიციის უფროსი თავად ფანტიაშვილს, მაგრამ შეურაცხყო ფილმა სასიძომ, ისე ჩააზიდა წიხლი, რომ იქვე ტიკი მიდგა აგორა. საბრალო თებრულია მიფიქრა, სხვენ შევაფარებ თავსო, მაგრამ იქ რომ გამომწყდეული ადვოკატი დახვდა, ლამის ჭკუიდან შეიშალა. სობაში კეთო და კოტემ უკვე დაიწერეს ჯვარი. მაკარი ამაოდ გაისარჯა თავათან მისვლითა და მოვოდიშებით. წყრომის მეტი ვერა დაიმსახურარა.
მადლიერების გამოხატვის იმდენი ფორმა არსებობს ამ ქვეყანაზე, რამდენი კაციცაა. მით უმეტეს, როცა ქორწილია და ხარობს ჭერი. სიმავროს მომოდიშებამ გასშრა თუ მილიონერის სიძეობის სურვილმა რა მოგახსენოთ, მაგრამ თავადმა ლევან ფანტიაშვილმა ერთხელ კიდევ სადა ბედი. აი ეს არის ჩემი ქალიშვილიო, დაანახა აღელვებულმა მაკარმა. მაგრამ ხან მოკლე აღმოჩნდა მისი სიხარული, რა კი გაიგო, რომ სასტიკად გააცურეს და ქეთო სხვაზე გაათხოვეს. ეს სხვა კი კოტე იყო. რა ეკნა ჩვენს თავადს, ადგა და გულწრფელად მიულოცა ძმის წულს ბედნიერება. მაგრამ ის ჯოჯო ვიღა იყო, მე რომ მაჩვენეთ. ხანუმა, რაღა თქმა უნდა ხანუმა იქნებოდა, ეგ ეშმაკის ფეხი ეგაო. მაშ ამ თულუხჩების მაჭანკალს უნდოდა ჩემი გაცურებაო, ჩაიქირქილა სიამაყით და რიხით სავსე ხანუმამ. ეს მერამდენე ბრძოლა მოიგო თბილისელი მაჭანკლების პრეზიდენტმა. ახლა კი უნდა იცეკოს. მაშ როგორ? ქორწილია, ქორწილი! მისი ჯაფითა და ოფრით გაჩარხული კიდევ ერთი ქორწილი.